მარვან განაცხადა ჩვენ დაუფორმეთ შესაბამისი კონტრაქტი უარეს ოდენობით 20 ჩვენ გვინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ჩვენი ვიზიტის უპროცენტო შემთხვევაა რომ ამხელა თანხა აზერბაიჯანის მთავრობამ გამოუყო შპს მარაბ და ყარწახს საუბარია 575 მილიონ დოლარზე რომლის გადმოცემას მოხდება და რომლის ხარჯვაც მოხდება მომდენო 2 წლის განმავლობაში ეს არის სკინიგზა რომელიც საბოლოო ჯამში აზიურ და ჩინურ ტვირთებს გაატარებს ჩვენი ტერიტორიის მეშვეობით და შემდგომში ეს ტურტები ევროპაში მოხდება. ახლა გამოდინა მიმაჩნია ეს იყო საკმაოდ წარმატებული ვიზიტი, შედეგზე ორიენტირებული. აღნიშნული კრედიტი არ არის საქართველოს სახელმწიფო ვალი, არამედ არის კონკრეტულად კონკრეტული კომპანიისათვის შეფასოსთვის გამოყოფილი კრედიტი და ამ კრედიტის დაფარვის პირობა არის მხოლოდ ერთადერთი, ეს არის ამ სარკინიგზო მონაკვეთის ოპერირებიდან მიღებული წმინდა მოგება.